დღევანდელი ჩემი რუბრიკის მთავარი გმირია ნიჭიერი მსახიობი გიგა დათიაშვილი. გიგა, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ მოიცალე ჩემთვის. მადლობა მოწვევისთვის. სანამ ინტერვიუს დავიწყებ, მინდა რომ ჩემი მხარდაჭერა გამოუხატო სანდრო სულაბერიძეს, არტისტს, ასევე სალომე ჯარს, რომლის ფილმის დაბლოკვის მცდელობაც იყო. Და ყველა იმ ხელოვან ადამიანს, რომლებმაც უბრალოდ რომლების ზურგზეც გადაიარა, ასე ვთქვათ, ამ რაღაცა სამართლობა. Და ვფიქრობ, რომ ხელოვნების ფუნქციაც უნდა იყოს ის, რომ აუცილებლად იყოს ადეკვატური დროის და კრიტიკული ნებისმიერი მართველობის. Იგა, ვიცი რომ ჯერ ფეხბურთელი იყავი, მერე იურისტობა, შემდეგ ექიმობაც გინდოდა და ბოლოს მიხვედი მსახიობობამდე. მოდი მითხარი, რას ნიშნავს დღეს შენთვის იყო მსახიობი და როდის მიხვდი, რომ ეს არის ის პროფესია, რომელსაც ცხოვრებას დაუკავშირებ? ძალიან ბევრი პროფესიის კი მქონდა მიდრეკილება. რაღაც ექიმობა დედაჩემიდან გამომდინარე, რომელიც სამედიცინო სფეროში მოღვაწეობს, მერე ეს იურისტობაც. მინდოდა, რომ ადამიანებს დავხმარებოდი, ეგეთი რაღაცნაირი სურვილები მქონდა. ფეხბურთელობაც მინდოდა, მაგრამ თამაშობდი რამდენიმე წელი დინამოს აკადემიაში და მერე ჩემმა ტრენერმა, რომელიც იყო ვასკა მაისურაძე, ერთხელ დამისვა და მითხრა, რომ გიგა, წადი სახლში. თუ დაინახა, რომ რაღაცნაირად ის თავდადება, რა თავდადებას ჭირდება ფეხბურთს, სპორტს ამ შემთხვევაში. არ მქონდა, არ გამაჩნდა, ზარმაცობდი ალბათ, არ ვიცი. თუმცა არანაკლები თავდადება ჭირდება მსახიობობას, ჩვენს პროფესიას. ალბათ საკმარისად არ მოგწონდა და არ გიყვარდა ფეხბურთი. ალბათ, ეგ იყო მიზეზი. აი მსახიობობას რაც შეეხება, როგორც ჩავაბარე უკვე პირველ კურსზე და მოლოდინები რაც გამაჩნდა, ეგ მოლოდინები რო არ დამხვდა, რაღაცა პატარა პროტესტები გამიჩნდა და რაც გამოიხატებოდა იმაში, რომ არ დავდიოდი ლექციებზე პირველ კურსზე. მერე მოვიდა ეს ჩემი პედაგოგი ანდროენოქიძე და ეს მითხრა, რომ ნიშანი თუ გინდაო, მეო დაგიწერო ნიშანს, მაგრამ გადაწყვიტეო უბრალოდ რა გინდაო, გინდა თუ არ გინდა ეს პროფესია, იმიტომ რომ ეგრე არ გამოვა. მანდ გადავწყვიტე, რომ რაღაცნაირად მიმეზღუნა თავი ამისთვის. პირველ რიგში, იმიტომ რომ დავინახე, რომ არსებობდა ადამიანი, რომელიც ჩემზე ზრუნავს, ამ შემთხვევაში ჩემი პედაგოგი. Და რაღაცნაირად ვაღელვებ ამ ადამიანს და ამან მომცა სტიმული იმისთვის, რომ რაღაცნაირად იმედები არ გამიცრუებინა იმ ადამიანისთვის, რომელმაც რაღაცნაირად ეს ყურადღება გამოიჩინა ჩემს მიმართ და რაღაც დამელაპარაკა მოკლედ. ამის იქით არც მაქვს სურვილი, რომ სხვა პროფესიას დავეუფლო და რაღაცნაირად მინდა, რომ ამას მიუძღვნა თავი. ფიქრობ, რომ სწორ გზაზე ვარ. იგი სცენაზე პირველად გასვლის ეპიზოდი და იმ დღის ემოციები თუ გახსოვს? პირველად დაიწყო ნაწყვეტებით აუდიტორიაში, როგორც ყოველთვის და იქაც ძალიან ნერვიულობდი. ესეთი თან მით უმეტეს რაღაც ჩვენმა რეჟისორმა ესეთი რაღაც მოიფიქრა, რომ უნდა ტექსტი არ ქონდა და რიცხვები ქონდა. რაღაც ტექსტს ამბობთ რიცხვებით. ანუ მერე იყო უკვე სპექტაკლი და როგორია შენი სამუშაო პროცესი? როგორ ქმნი პერსონაჟს და რა გეხმარება იმაში, რომ ესა თუ ის როლი ბოლომდე გაითავისა? არის რაღაცეები, რაც ისწავლება პერსონაჟის შექმნისთვის. მაგალითად, პირველ რიგში არის ის, რომ კვლევა ამ პერსონაჟზე. შემდეგ არის ის, რომ უკვე ჩემს დამოკიდებულებას გამოვხატავ ამ პერსონაჟის მიმართ, თქვა და აი აქ სიტუაციაში როგორ მოიქცეოდა და ასე შემდეგ. და არის კიდე რაღაცეები, რაც ძალიან პირადულია. და ყველა მსახიობს აქვს დარწმუნებული ვარ და ეს მარტოები არ აქვს, რაც ეხმარება პერსონაჟის შექმნაში და რაზეც არ ამბობენ, არ ლაპარაკობენ. არც მე არ ვაპირებ ამაზე ლაპარაკს. კარგი. ანუ ის პატარა-პატარა რაღაცა დეტალები, რაც საბოლოო ჯამში ქმნის, კრავს, ესე ვთქვათ, პერსონაჟს და თუ აქვს მნიშვნელობა გარემოს, სადაც მუშაობთ უნდა პერსონაჟსა? ძალიან დიდი. ჩემ შემთხვევაში ეს არის აბსოლუტურად მარტო უნდა ვიყო, რომ ვიფიქრო ამ პერსონაჟზე. თამაშობდი რეზო გიგინეიშვილის გახმაურებულ ფილმში მძევლები. მოდი მომიყვი ამ გამოცდილების შესახებ. რამდენად საინტერესო იყო შენთვის ამ ფილმზე მუშაობა და გაიხსენა თუ არა ახალი შესაძლებლობების გზა ამ ფილმის შემდეგ? ახალგაზრდებიდან თითო როლა მაინც გამოირჩეოდა ნიჭითა და უნარით. ისინი უზრუნველყო სოციალისტურმა სახელმწიფო. საიდან დაუწყო არც იგიც?
ჩემთვის ეს იყო უდიდესი გამოცდილება, როგორც მსახიობისთვის, რეზოსთან მუშაობა. რეზო არის ადამიანი, რომელიც ინდივიდუალურად მიდის და მუშაობს ყველა მსახიობთან გადაღების პროცესში. ყველაზე კარგად ალბათ რაც მახსენდება არის ეგ პერიოდი, იმიტომ რომ მივედი საერთოდ ესე შეუიარაღებელი ამ გადაღებაზე, საერთოდ არაფერი არ ვიცოდი. პირველად ვიყავი კამერასთან და ძალიან შეშინებულს ვამბობდი კიდევაც რეზოსთან, რომ არ მიმუშავე არასდროს და ბავშვებთანაც ვინც ვიყავით მსახიობები ყველანი და ძალიან ბევრი იყო პირველად კიდე ჩემსავი. რაღაცნაირთან ჯგუფი შეიკრა ისეთიც, რომ რეზოც მივრო ყველაფერს გვეხმარებოდა და ჩვენც ესე ერთმანეთს ვეხმარებოდა. ისე კამათობ ხოლმე რეჟისორებთან? კამათობ ხოლმე, ოღონდ ეს რაღაცა ჯანსაღი კამათი არის, მაგრამ არ მიმუშავია ისეთ რეჟისორებთან, რომლებსაც არ ვენდობი. მაგას მაინც ვირჩევთ. ვისთან ვიმუშაოდა, ვისთან არა. ხო და ჯერჯერობით არ მიმუშავია ეგეთ რეჟისორთან, ვისაც არ ვენდობი. გიგა, აქტიურად იყავი და ხარ დაკავებული ბათუმისა და თბილისის თეატრებში. მითხარი, რომელია შენი ყველაზე დიდი სიყვარული? კინო თუ თეატრი? სად გრძნობ თავს ყველაზე კომფორტულად? ბათუმში ვიყავი კი, მაგრამ ეხლა აღარ ვარ სამწუხაროდ ბათუმის თეატრში. თბილისის თეატრებში ვარ. ინო თუ თეატრი, იცი რა, იმდენმა ადამიანმა უპასუხა მაგის. მე შენი პასუხი მაინტერესებს. იმდენად ამომწურავა. ახალს არ ვიცი რას ვიტყვი, მაგრამ კინო აღმოჩენა იყო ჩემთვის. რადგან ჩვენ თეატრალურ უნივერსიტეტში კინოს არ გვასწავლიან, კამერასთან მუშაობას არ გვასწავლიან, საერთოდ არაფერს არ გვასწავლიან, მსგავს ეს კინოს გამოცდილება მივიღე ძევლებით, რომელიც იყო ჩემი პირველი ფილმი. შემაყვარა აი ეს კინო რეზონ როგორც კინომსახიობობა, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია მსახიობისთვის, რომ პირველი გამოცდილება არ იყოს სტრესული ალბათ. და მაგალითად კინორეჟისორი მოიციან ეგეთი რაღაცა, თეატრს მომიკეთებ. იმდენს კიბერ ხვდებიან, რომ ეს თეატრს მომიკეთებ, არის ის რას ნიშნავს, იმიტომ რომ იმსახიობს მარტო ის აქვს ნასწავლი. გულისხმობ იმას, რომ მაგალითად თუ კინოში ესე ვლაპარაკობთ, აი აქ თეატრში უნდა ვილაპარაკოთ აი ესე, რომ გაიგოს რაღაც ბოლოში და მიმიკაც უნდა იყოს ბევრად გამომსახველი, ვიდრე ჭირდება კინოს. მე ეგ გამოცდილება მომცა რეზომ და ამიტომ ძალიან კომფორტულად ვგრძნობ თავს ერთ სივრცეშიც და მეორე სივრცეშიც, თეატრშიც და კინოშიც. მონაწილეობას იღებდი სერიალში ჩემი ცოლის დაქალები. ახლა თამაშობ ხელოვნურ სუნთქვაში და სიყვარულს მიღმა, სადაც ძალიან საინტერესო პერსონაჟების როლებს ირგებ. მოდი მითხარი, მუშაობის თვალსაზრისით, რა მთავარი სპეციფიკა განასხვავებს კინოს სერიალისგან? კინოს შემთხვევაში ეს არის რაღაცა სცენარი დაწერილი, რომელსაც კითხულობ, თავიდან ბოლომდე იცი რას აკეთებ, ანუ საიდან იწყებს, ან მიდიხარ. ცოტა თეატრს გავს. სერიალში თავიდან იცი ნუ ამ პერსონაჟზე რაღაცეები, მაგრამ აი პროცესში გებულობ ახალ-ახალ რაღაცეებს. და თუ თქვათ თავიდან რაღაც ძალიან ესეთი საყვარელი და ყველასათვის მისაღები პერსონაჟი ხარ, უცებ სცენარისტმა შეიძლება ისეთი სცენარი დაგიწერას, რომ შენ თავში აღმოაჩინო რაღაცა მოძალადე ან რაღაც ეგეთი ადამიანი. დადებით და უარყოფით პერსონაჟზე, იმიტომ გავაკეთე ესეთი ხაზგასმა, რომ თუ თქვათ ახამდე თამაშობდი რაღაცა 5 სერია, 6 სერია დადებით პერსონაჟს, უცებ უნდა აღმოაჩინო შენ თავში ის რაღაცა უარყოფითი პერსონაჟი და გააგზავნო ამ უარყოფითი პერსონაჟის თამაში, მე ისე უნდა გახდე თქო დადებითი პერსონაჟი და ეს სულელები მოკლედ ძალიან საინტერესო ამ სერიალის. ერთ-ერთი ბოლო პროექტი, რომელზეც იმუშავე, არის რეჟისორ თაზო ნარიმანიძის სადებიუტო ფილმი „სამთრის დეპრესია“, სადაც შენთან ერთად ძალიან ნიჭიერი მსახიობები ნატალია ყულოშვილი და ანასტასია ჭანტურაია მონაწილეობენ. როგორც ვიცი, გადაღებები დაახლოებით ერთი თვის განმავლობაში მიმდინარეობდა. მოდი მომიყევი ამ პერიოდის შესახებ. როგორ ახლა? ეს იყო კიდევ ერთი ძალიან დიდი გამოცდილება ჩემთვის, იმიტომ რომ ჩვენ ესე ავიბარგეთ ყველანი და წავედით რაჭაში, სადაც ვიღებდით ამ ფილმს და ერთი თვე ვიცხოვრეთ რაჭაში. დილა იწყებოდა 8 საათზე, 7 საათზე დგებოდით, ვიღებდით, მოვდიოდით, ვიძინებდით, დგებოდით, ვიღებდით და ეს იყო ერთი თვის განმავლობაში. ხადია ძალიან დამღლელი იყო, მაგრამ იყო ძალიან სასიამოვნო პროცესი, იმიტომ რომ ესეთი გამოცდილება მაქამდე
არ მქონია. ყველა დღე იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ასო და ნატალია, ორი გადასარევი არტისტი, ძალიან კარგი მეგობარი. არის ძალიან დიდი გამოცდილება იყო და ძალიან დიდი წვლილი აქვს მათ როლის შექმნაში, რაც მე შევქმენი, იმიტომ რომ ძალიან მეხმარებოდნენ ყველაფერში. თაზოსთანაც მუშაობა იყო ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ თაზოს პირველი ფილმი იყო და რაღაცნაირად ახალგაზრდა რეჟისორი და ახალგაზრდა მსახიობები ერთმანეთში უფრო პოულობენ კომუნიკაციის ენას. საერთო ენაზე ვლაპარაკობდით და ძალიან ბევრ რაღაცას თანხმდებოდით. Ვთქვათ, რომ რაღაცა ესე იყოს, ესე იყოს და თაზოც მოყვებოდა ამ ყველაფერში. ძალიან დასამახსოვრებელი პროექტი იყო და ძვირფასი ჩემთვის პირადად. ერთ-ერთ ინტერვიუში ნათქვამი გაქვს, რომ შთამბეჭდავი პროფესიული ბიოგრაფიის ფონზე ველაზე მთავარ და საპატიო როლად ტყუპების მამობას მიიჩნევ. მადი მომიყევი შენი არაჩვეულებრივი ლუკას და სესილის შესახებ. არ ვიცი, აი იმდენი მაქვს მაგაცა მოსაყოლი მართლა, აი შობელს არ უნდა კითხო თავიშვილზე, თორე არ გაჭერდება მთელი დღე. შემეცები რომ ძალიან ესე მოკლედ ვილაპარაკო. ძალიან პატარა ვიყავი პირველ რიგში, როცა გაჩდნენ ძეულებს ვიღებდით მაგ პერიოდში და ეს იყო, ნუ არ ვიცი, ეგ პერიოდი მართლა ძალიან ესე ბუნდოვნად მახსოვს, იმიტომ რომ რაღაცა ის მე და ჩემ მეუღლეს ხონდა განაწილებული დღე გული და როცა მე გადაღებაზე ვიყავი და ღამე როცა მოვდიოდი, მე ვულიდი. და ერთი როი ტირებდა მე მეორე ტიროდა და დასვენება არ ქონდა მოკლედ, მაგრამ ნუ ჩემ ცხოვრებაში პირადად აბსოლუტურად 180 გრადუსით შეიცვალა ყველაფერი, როცა ბავშვები გაჩდნენ და რაღაცა მთელი ჩემი თუ მაგალითად აქამდე ჯერ ვაკეთებდი და მე რო ფიქრობდი. ეხლა მე ვფიქრობ და მე ვაკეთებდი და ყველა ფიქრი მიდის მაგათკენ. რომ ხანდახარ ვფიქრობ ხოლმე მეშინია, იმიტომ რომ ზრდი ადამიანს, რომელზეც 100% პასუხისმგებელი ხარ შენ. როგორი გამოვა და ეს არის ძალიან რთული და არ ვიცი, იმედია მოახერხებ, რომ კარგი ადამიანები გაიზარდნენ და პროფესია თვითონ აირჩიო. და ახლა როგორია შენი ყოველდღიურობა? რა გეგმები გაქვს? სად წარმოგიდგენია შენი თავი დაახლოებით 5 წლის შემდეგ? ფიქრობ, რომ ნაპოვნი მაქვს ჩემი ადგილი, მაგრამ ნუ მაინც ალბათ მაგის ძიებაში ადამიანი ყოველ თელი ცხოვრება, რომ სად შეიძლება იყოს უკეთესად, სად შეიძლება უფრო მოახდინოს თავის რეალიზება. ესე რომ რაღაცა კონკრეტული გეგმა მაქვს, რო გითხრა, არ მაქვს ესე არანაირი გეგმა. არც წასვლა მინდა ქვეყნიდან, ძალიან მეყვარს ჩემი ქვეყანა. და შენთვის განტვირთვის მთავარი საშუალება რა არის? აი სტრესისგან რა განთავისუფლებს ყველაზე მეტად? აი ხო ამის გამო შეიძლება ვიღაცებმა ძალიან გამკიცხონ, მაგრამ ნადირობა მეყვარს ძალიან. აი ვიკა სახი. კაი თევზაობა მეყვარს. არა მარტო ნადირობა თევზაობა ძალიან მეყვარს, რა გავაკეთო? არა. ნუ რა უქნა? კაი ქსოვ ხოლმე. კარგი. როგორც ისე, ჯერ არ დაგვიმთავრებია ჩვენ ინტერვიუ, უნდა წავიდეთ და ბლიც კითხვები უნდა ჩავწეროთ, თუმცა მანამდე ძალიან დიდი მადლობა სასტუმრო მუზეუმს ამ სივრცის დათმობისთვის. სკროლით სიარული რამდენად გიყვარს? ძალიან. ხოდა მოდი გავისეირნოთ. მე და ჩემი ბავშვების ერთ-ერთი გასართობია ეს პეკინზე გამოვალ და ეს. მართლა? ჩამოუყვა. ძალიან კარგი, მაშინ წავიდეთ სკროლით ვისეირნოთ და ისე ჩავწეროთ ბლიც კითხვები. წავიდეთ. რეჟისორი, რომელმაც ყველაზე დიდი გავლენა იქონია შენზე? ალბათ მაინც ტემი კუბრიკი. აი ერთი ფილმის, ერთი მუსიკის და ერთი წიგნის წაკითხვა რო შეგეძლოს მთელი ცხოვრების მანძილზე, რომელი იქნებოდა? იცი არ, მუსიკას ვერ მოუსმენ, ეს ძალიან მალე მბეზრდება ხოლმე, მაგრამ ალბათ ჰარი პოტერს უყურებ მთელი დღე. და წიგნი? წიგნი არ ვიცი, ოსტატი და მარგარიტას ალბათ ძალიან მიყვარს. და პერსონაჟი, რომელმაც ყველაზე დიდი შთაბეჭდილება მოახდინა შენზე? ეს იყო აი მეთიუ მაკონახი დალას ფაიერს კლუბში ასეთ ჩვევა. და მამნაჩვევები თუ გაქვს? მამნაჩვევი მაქვს, რა თქმა უნდა. მაგალითად? მაგალითად არაპუნქტუალური ვარ ხოლმე. მართლა? და გამოსწორებაზე არ გიფიქრია? იი, როგორ არა, სულ ამაზე მუშაობ. ვინ გაცინებს ყველაზე ხმამაღლა?
I am a man. Сквозь их акробату шенро. Чем я укребал, да? Айда раз чай денди. Это мам не будет. Рамес, мам, игоне. А у меня какую ситуацию сдал, кто не хомит, а вот? Гига, риски, а не хар? А у цали, а. Спайдермен и ту Бэтмен? Спайдермен и цхади, а Марвелю промом, смысла. Рад ви себе, мог цен с кола земета ченши? Пасух, если мне были, а не вар, цали, а не сак, мисли, мак, и цали. И седат, зогадат. Սլիրո ձալիան պասխուրս գրբովիտ վեկի դեղ ուղովիս։ Սամի ռամ ռիսկ արես շեց վերց արմոգիտ գնի է շենից խավրեպա։ Անրած խոյլոզ է մետատ կաբետնի երևս։ Նու ես չեմ պրովեսիա, հատանդան Да, ари датслили, рагатцани тајм сазогадоје бис интересе бисган, сасеха пропаганда све захитхо. Да. Но тоа е руарше мешине сами стакмис. Албат е гари колас диди тавиш. Гига, залиен диди матло, бај се. Чем матло, бај диди. Да, митме. Залиен, залиен бев цармате бас кис соро, бе да зуста дити радзгинда. Има се ајструле, бе зуста би се икнеба, рогор чен гинда, ки ја се икнеба намилат. Ма дидавам фидо, бе чем смакуре, бе аз мешел, кто бит кои раз.